1999 წელს გამოჩენილი მწერალი და ღვინის ისტორიკოსი, მე ვიტყვი ღვინის ისტორიის კვლევის ფუძემდებელი ჰიუ ჯონსონი თავის ციკში ღვინის ისტორია წერს საქართველოს ნაყოფიერი დაბლობები ველური ვაზის ერთ-ერთი შესაძლო სამშობლოა და ალბათ აქ მოხდა პირველი ღვინის დაწერა. ყველა ქართველს ყოველთვის ჯეროდა, რომ საქართველო გახდა ღვინის სამშობლო. მე ვარ დავით ლორთქიფაინძე, მეცნიერი და დღეს მომენტ ედუსთვის მოგითხრობთ ღვინის ისტორიის შესახებ. ღვინის ისტორია ჩვენთვის ეროვნული და საერთაშორისო იდენტობის შერწყმა. დავიწყოთ უფრო ადრიდან, 1999 წელს ლონდონში ღვინის ქალაქში, ვინოპოლიში გაიმართა გამოფენა, რომელის ინიციატორები იყვნენ საქართველოს სახელმწიფო მუზეუმი და კომპანია GVS-ი და შეიქმნა კუთხე საქართველოს ღვინის სამშობლო. აქ წარმოდგენილი იყო სხვადასხვა ექსპონატების ასლები. ქართული ღვინის ისტორიის მნიშვნელოვანი ეტაპი გახდა 2006 წელი. 2006 წელს ქართული ღვინის ახალი ისტორია იწყება, რომელიც დაკავშირებული ღვინის რუსულ ემბარგოსთან არის. ამ დროს პირიქით უფრო მეტი პოპულარიზაცია დაიწყო ქართული ღვინის. გაჩნდა ბევრი ახალი პროექტი, განახლდა გამოფენა ვინოპოლიში, შეიქმნა ახალი ღვინის კონკურსები, ჩატარდა სიმპოზიუმები. ამ პერიოდში ქვევრი შევიდა მსოფლიოს მემკვიდრეობის ნუსხაში. მიუხედავად ყველა ამ ძალისხმევისა, საქართველოს ღვინის სამშობლო მხოლოდ სლოგანად რჩებოდა. ხოლო 2017 წლიდან მოხდა რეალური აღიარება. საქართველოს ღვინის სამშობლოა. ეს უკვე უძველესი ევროპელების ისტორიის მსგავსად სწორედ ფუნდამენტური მეცნიერების დახმარებით მოხდა. უძველესი ღვინის ქვეყნის ტიტულს გვეცილებოდნენ როგორც მახლობელი აღმოსავლეთის და კავკასიის ქვეყნები, ასევე ჩინეთიც. სამეცნიერო სამყაროში ღვინის უძველეს კვალს ირანში მიიჩნევდნენ. აღიარების დასაწყისის საფუძველი 2014 წელი გახდა. ამ დროს საქართველოს ღვინის სააგენტოს და ღვინის ასოციაციის ინიციატივით და მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით შეიქმნა საერთაშორისო პროექტი, რომლის მიზანი გახდა ქართული ღვინის ისტორიის კვლევა და მისი პოპულარიზაცია. ამ საერთაშორისო სამეცნიერო პროგრამის ხელმძღვანელობა ჩემთვის ძალიან დიდი პატივი და გამოწვევა გახდა. თქვათ, საიდან იწყება ღვინის ისტორია? უძველესი ვაზი 30 მილიონზე მეტი წლისა. ასევე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ყურძნის წვენს ზეზვა და მზია ცვავდნენ. უძველესი ღვინის ისტორიის კვლევა დაკავშირებულია პირველი მიწათმოქმედების კვლევასთან. და შესაბამისად, ჩვენ შევარჩიეთ ის არქეოლოგიური ძეგლი, რომელიც დაკავშირებული იყო ადრეულ მიწათმოქმედებასთან. ესეთი გახდათ ქვემო ქართლში, შულავერის რაიონში, ეგრეთ წოდებული ნეოლითური ეპოქის ძეგლი, რომელთა კვლევებს თავის დროზე ცნობილი ქართველი მეცნიერები, ბატონი ალექსანდრე ჯავახიშვილი და შემდგომში თამას გიღურაძე ატარებდნენ. ჩვენ აღვადგინეთ გათხრები უკვე ეროვნული მუზეუმის არქეოლოგებთა ხელმძღვანელობით და შევეცადეთ, რომ ბევრი სხვადასხვა მეთოდოლოგია გამოგვეყენები. პროექტში თავიდანვე ჩაერთო პენსილვანიის უნივერსიტეტის ბიომოლეკულური არქეოლოგიური ლაბორატორიის ხელმძღვანელი ბატონი მაკოველი, რომელიც ითვლება ღვინის მთავარ ექსპერტად. ხოლო ისრაელის ვაისმანის ინსტიტუტის ლაბორატორია გახლდათ ჩვენი პარტნიორი, რათა მიღებული ყოფილიყო ზუსტი და საიმედო დათარიღება. ეს კეთდებოდა იმისთვის, რომ სოფლიოში აღიარებული მეცნიერები თავიდანვე ყოფილიყვნენ პროცესში ჩართული, ხოლო ბოტანიკურ კვლევებს უკვე ქართველი მეცნიერები აწარმოებდნენ. და თვითონ პროექტი საერთაშორისო გახდა და მასში ასევე საფრანგეთის, იტალიის, კანადის და დანიის სამეცნიერო ცენტრები მონაწილეობდნენ.
ახალი არქეოლოგიური გათხრების დროს აღმოჩენილი თიხის ჭურჭლის კედლებზე ვიტის ვინიფერა, ანუ ვაზის ჯიშისგან დამზადებული ღვინისთვის დამახასიათებელი ორგანული მჟავების არსებობა დადასტურდა. ხოლო პალეობოტანიკურმა კვლევებმა ცხადყო, რომ სწორედ აქ ამ დროს ნამოსახლარის ირგვლივ ვაზის კულტურა ფართოდ იყო გავრცელებული. ხოლო ზუსტმა დათარიღებამ აჩვენა, რომ ეს ხდებოდა ძველი წელთაღრიცხვის დაახლოებით 6000-8000-8000 წლის წინ. ანუ ეს დაახლოებით 600 წლით უფრო ძველია, ვიდრე აქამდე არსებული უძველესი ღვინის კვალი ირანიდან, კერძოდ ზაგროსის მთიანეთიდან. 2017 წელს მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვალ სამეცნიერო ჟურნალში, პენეაში, ამერიკის მეცნიერებათა აკადემიის მოამბეში გამოაქვეყნეთ სტატია სახელწოდებით „ადრეული ნეოლითური ღვინო სამხრეთ კავკასიიდან, საქართველოდან“. ჩატარებული კვლევის მთავარი დასკვნა გახლდათ ის, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მოსახლე ტომები ღვინოს ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვის 6000-5800 წლით წინათ იყენებდნენ. ანუ მოხდა, რომ მსოფლიო სამეცნიერო საზოგადოება ერთხმად აღიარა საქართველო როგორც უძველესი ღვინის ქვეყანა. ამ სტატიის პარალელურად საფრანგეთში ღვინის ქალაქმა ბორდოში საქართველოს ეროვნული მუზეუმის კოლექციებში დაცულ არქეოლოგიურ და ეთნოგრაფიულ ექსპონატებს, ასევე არტეფაქტების ასლებს და ფოტომასალას უმასპინძლა. ჩვენ ვცადეთ, რომ ჩვენი ქვეყნის ისტორია ღვინით წარმოგვედგინა და ამასთან ერთად დაგვეკავშირებია დიდ კულტურულ პროცესებთან და ვცადეთ გვეჩვენებინა ღვინის კულტურის უცხვეთი ისტორია საქართველოში. დავიწყეთ უძველესი მიწათმოქმედებით და სხვადასხვა კულტურების მოშინაურებით. შემდგომ იყო ბრინჯაოს ხანა, პირველი ტექნოლოგიური პროცესი. ეს ის ეპოქაა, როდესაც ღვინო ხდება როგორც კომერციული გაცვლის პროდუქტი. ანტიკური ხანა იმ დროს, როდესაც ღვინო ღმერთების რიტუალური სასმელია. შემდგომში უკვე ღვინო როგორც ქრისტიანული იდენტობის ნაწილი. ღვინის კულტი ერთ-ერთი მძლავრი არგუმენტია იმისა, რომ საქართველოში ქრისტიანობა ანტიკურ საფუძველზე განვითარდა და ფაქტი, რომ უძველესი ტრადიციებით, კერძოდ ქვევრით, დღესაც ხდება ღვინის წარმოება. ამის შემდეგ მოხდა ქართული ღვინის გინესების წიგში შეტანა, მრავალი რეპორტაჟი მსოფლიოს წამყვან მედიაში, ჩატარდა გამოფენები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. ქართული ღვინის კულტივაციის პროექტს მარსზე საერთაშორისო მედია ფართოდ გამოეხმაურა. იტალიაში, კომოში, ერთ-ერთ მთავარ ღვინის სიმპოზიუმზე, სადაც წარმოადგინეთ საქართველო როგორც უძველესი ღვინის ქვეყანა, თვით ჰიუ ჯონსონიც მონაწილეობდა. უნდა ითქვას, რომ ამ აღიარებას წმინდა კომერციული ეფექტიც ჰქონდა. ქართული ღვინის გაყიდვა მნიშვნელოვნად იმატა მსოფლიოში. იმისათვის, რომ ჩვენ მივაღწიოთ ჩვენი ქვეყნის მეცნიერული აღმოჩენის მსოფლიო ბრენდად გადაქცევას, ისევე როგორც დმანისის კვლევების შემთხვევაში, ამისთვის აუცილებელია ადგილობრივი მეცნიერული სკოლის არსებობა, თანამშრომლობა მსოფლიოს წამყვან ლაბორატორიებთან და სამეცნიერო შედეგებისთვის სწორი საკომუნიკაციო ენის მოძებნა. დღეს მთელმა მსოფლიომ იცის საქართველო ღვინის სამშობლო.